მიხედი, რომელსაც მე ვეძებდი, როგორც ირკვევა. ეს იყო იყალთოში 2005 წელს და ბავშვები წავიყვანეთ, რომ გადმოვიხედე დილას და აი ეს დავინახეს ყველაფერი, ეს მთები, ოღონდ მაშინ უფრო დათოვლილი იყო, ალაზნის ველი, აი ზუსტად ეგ ფრაზა, როგორც მახსენებენ და ალბათ შინაგანად ზუსტად მე აქ უნდა ვიცხოვრო. ამ აი ეს დამიძახას არის. აქ არის ენერგია, რომელიც დასაზრდოვებს. მე სხვაგან არ წარმომიდგენია უკვე ჩემი თავი. ხო არის, მე სულ მოძრავ, მთელი ცხოვრება ხან სად დავდივარ, ხან სად გადავდივარ, არ ვისვენებდი არასდროს. ღუზა აქ ჩავდება. როდესაც რაღაცა უცნაურად თამამ რაღაცებს აკეთებ, მე რაღაცა უცნა გამოვარდება ისეთი, რომელიც აღმოჩნდება, რომ თურმე სულ იყო და არასდროს არ მიგიქცევია ყურა. ეხეთ რაღაცა გეგმით არ წამოსულარ. პაჩუკეს ძროხა, მარლეტა და მოკლედ ისე მოხდა, რომ ძროხა აღმოჩნდა, რომ საოცრად კარგი მეწველია. მე ამ ბევრმა რძემ უბრალოდ გვაიძულა, რომ რაღაცა ფუნქცია ამისთვის ყველაფრისთვის მიგვენიჭები მეზობელს. კითხეთ, გასწავლეს, ამოვიყვანეთ პირველი. ყველა მოძრაობაში ყოველთვის აღმოაჩენ რაღაცას. მე აღმოჩნდა, რომ ეს კარგი ადასარევი ყველია, მაგრამ უფრო კარგი, უფრო გემრიელია და ნუ მეგრე უკვე ლეომ, ასე ვთქვათ, იპოვნა თავისი მოწოდება და ნებისმიერ ამე რაც გინდა, უნდა გაბედო. ისე რჩება რაღაც ისეთ ოცნებად. ზოგჯერ უნდა ალბათ ენდო საკუთარ თავს, ინტუიციას, ცოტა ნდობა, ცოტა რისკი და ნაკლები სინანული ყოველთვის. და კულინარიას რაც შეეხება, აი ვიღაცა რო იტყვის, ეს მიყვარს. ამიტომ მაღაზე ვიხარჯები ძირითადად რა. Ну, აქ ეს ამის სამოთხეა, ქაურობა. რაღაცას შენ თვითონ მოკრებ, მე ზოგჯერ შენ თვითონ მოიყვან, ზოგჯერ არ მოიყვანს, ახლა იყიდი, მაგრამ აი აქ რაღაც ეს ორგანულია. გარშემო გარტყე ის, რაც უანგაროდ გეძლევა და ეხა გახდა ეს ჩვენი რაღაცა ერთ-ერთი ყველთან ერთად რაღაც ეს მიმართულება, რომელიც მე ამ ეტაპზე ძალიან მსიამოვნებს. არავის არ ქონდა ამის იმედი, რომ აქ რაღაცა აქედან გამოვიდო და მედალეორო წამოვედი, სასაცილოდ არავის არ ყოფნა. ადამიანს ჭირდება რაღაცა სტაბილურობა, რაღაც სიმყარე ერთის მხრივ, პარადოქსი და მეორის მხრივ სუცვლილება. აი ჩემთვის რაღაცა ისე საყრდენი თუ გაქვს, მე ის უნდა იმოძრავო. აი უცნაური კონფიგურაცია, მაგრამ ჩემთვის ეგრე. და საყრდენი ალბათ ჩემ ბავშვობიდან მოდის. მე ყოველთვის ვიცოდი რისი ნაწილი ვარ, ხო ცნობიერად. აი ეს განწყობა, ეს ისა, მე მაგაში ვიზდებოდი, ეს იყო ჩემი საყრდენი. იგივე მე რო არ ვიქნებით ჩვენ, რაღაც დრო გავა, აი ამან ეს სვლა გააგრძელოს ამ ხაზმა რა. ეს არის ადგილი, რომელიც ჩვენ აღმოვაჩინეთ და ცოტა ჩვენი ხელით შევავლეთ, შევმატეთ, რაც შეგვეძლო და რომელიც ჩვენს მერეც იქნება და შესაბამისად არის ყველას. მადლიერების გამოხატვა მინდოდა ამიტომ.